ქრისტე ღმერთი ჯვარს ეცვა ქვეყნისათვის და ჩვენ ჯვარს ვეცვით ქრისტესათვის. ამ პატარა საქართველოს გადაუღեղებ მკერდი და ამ მკერდზედ, როგორც კლდეზედ დავუდგით ქრისტიანობას საყდარი. ქვად ჩვენი ძულები ვიხმარეთ და კირა ჩვენი სისხლი, და ბჭეთა ჯოჯოხეთისათა ვერ შემუსრეს იგი. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემის თემაა რატომ უწოდა იოანე მახარებელმა მაცხოვარ სიტყვა, ანუ ლოგოსი. და საბამიდან იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმრთისათანა და ღმერთი იყო სიტყვა იგი. როგორც სიტყვა იშვება გონებისაგან და ადამიანის გულის რახვას გამოხატავს, ისე მაცხოვარი იშვა მამისაგან და უსაბამოდ და უვნებოდ. მაცხოვარი თავისი ბუნებით მამის ნების გამომხატველია, რადგან მათი ნება ერთია. სიტყვა მხორცი შეეცხადა ძეღმრთის ამ ადამიანური ბუნება მიიღო, ის ბუნება, რაც ადამიანს ჰქონდა შეცოდებამდე. ამდე სხვა საინტერესო საკითხებზე გვესაუბრება წმინდა პეტრესა და პავლეს სახელობის ტაძრის მოძღვარი მამა თეოდორე გიგნაძე. სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაით. ჩვენ იოანეს სახარებაში ვკითხულობთ, რომ იოანე მახარებელი ძეღმერთს მოიხსენებს სიტყვად, უმბერძნულად ლოგოსად. და ეს ხშირად ხდება ხოლმე პოლემიკის საგანი მეცნიერთა შორის. ძალიან ხშირად საუბრობენ წარმართული ფილოსოფიის გავლენაზე, თქვათ ამ შემთხვევაში სახარებაზე, იოანე მახარებელზე. მაგრამ საქმე იმაშია, რომ რა თქმა უნდა იოანე მახარებელი, როგორც სხვა მოციქულები, სახარებას წერს ბერძნულენაზე. რა თქმა უნდა, წერს მათთვის გასაგები ტერმინოლოგიით, რომ მათთვის ეს გასაგები იყოს. მაგრამ არანაირი ზეგავლენაზე აქ ლაპარაკი ზედმეტი ნებისმიერ ზეგავლენაზე აქ ლაპარაკი ზედმეტია, იმიტომ რომ სანამ იოანე მოციქული, სიყვარულის მოციქული დაწერდა სახარებას, მანამდე მან დაწერა გამოცხადება კუნძულ პატმოსზე, მას ჰქონდა ხილვა, ჩვენ ვიცნობთ ამ წიგნს, ეს არის ბოლო წიგნი წმინდა წერილისა, აპოკალიფსის სახელწოდებით, სადაც ბოლო ჟამის მოვლენებია აღწერილი. და ეს არის გასაცვიფრებელი წიგნი არა მარტო იმიტომ, რომ იქ საუბარი არის იმ ბოლო ჟამზე, და იმ მოვლენებზე, რომელიც უნდა მოხდეს ბოლო ჟამის წინ და პერიოდში, არამედ საოცარ სიყვარულზე და მოლოდინზე უფლისადმი, ამიტომ ჩვენ ვიცით იქ საოცარი სიტყვები ბოლოს, როცა მორწმუნეები ამოიცახებენ, ჰე მოხვიდო და უფალო, ანუ მალე მოდი უფალო ჩვენთან, ან მოლოდინი, მუდმივი მოლოდინი ქრისტიანების უფლის დაბრუნებაზე. და იქ არის სწორედ როგორ ეცხადება მას უფალი, როცა უფალი ეცხადება იოანე მახარებელს, თვითონ იმ გამოცხადებაშივე ეჩვენება, რომ ეცხადება, რომ მისი ერთ-ერთი სახელი, ღვთაებრივი სახელი არის სიტყვა, ლოგოსი. ანუ ეს არის გამოცხადებით მიღებული სახელწოდება. რა თქმა უნდა, კვლავ ვიმეორებ, რომ ნებისმიერი გამოცხადება ადამიანთათვის არის რა, ადამიანთათვის გასაგებენაზე იწერება, ამ შემთხვევაში თქვა ბერძნულენაზე იწერებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არ არის აღებული რაღაც ფილოსოფიური ტრაქტატებიდან. ანუ ლოგოს ძალიან დიდი დატვირთვა ჰქონდა ამ სიტყვას, იგი ნიშნავდა, მას მრავალი აზრი ჰქონდა, მათ შორის სიტყვასაც ნიშნავდა, თქვა, მაგრამ ძალიან ხშირად ხოლმე ჩვენ შემთხვევაში ყოფით სინამდვილეში, ჩვენი მეცნიერები, ფილოლოგები ძალიან ცუდად ხმარობენ ხოლმე ამ სიტყვას და ხშირად ამბობენ პირველთაგან იყოს სიტყვა და ამიტომ აი ამ სიტყვას, ანუ ადამიანურ სიტყვას რაღაც მისტერიურ მნიშვნელობას ანიჭებენ ხოლმე. რა თქმა უნდა ესე არ არის. სახარებისეული ლოგოსის სიტყვა ეს არის დაუსაბამო ძეღმერთი, რომელიც მამის თანაარსია. რა თქმა უნდა ჩვენ უკვე აქ მივადექით იმ ღვთაებრივ გამოცხადებას, ღვთისაგან წამოსულ ბრძანებას, რომელსაც დოგმატი ეწოდება სხვანაირად, ანუ დოგმატს ყოვლადწმინდა სამების შესახებ. როდესაც საუბრობენ ყოვლადწმინდა სამების დოგმატზე, ანუ იმაზე, რომ ღმერთი არსებით ერთია, მაგრამ პიროვნულად იგი სამია, ეს იწვევს ხოლმე ადამიანს შორის გაუგებრობას, რაც პროგრამად შეეძება ადამიანი ხშირად მისთვის უფრო გაუგებარი ხდება და ეს არის ხოლმე ხშირად მართლმადიდებლობასთან დაპირისპირების მიზეზი. როდესაც ეს ეხლა არ დაწყებულა, ეს ხდებოდა ყოველთვის, როდესაც მოციქულებმა როგორც ფაქტი დაგვიდეს ჩვენ, რომ ღმერთი არის ერთი, მაგრამ პიროვნულად სამი, იმ სამსვე აღსდგენ აი ამ ჭეშმარიტების წინააღმდეგ ჭკვიანი ადამიანები. ჭკვიანს არ გულისხმობ მე ბრჭყალებში ამ შემთხვევაში, არამედ მართლაც გონიერი ადამიანები, რომლებიც გაოცებული იყვნენ და ჩვენ გვასწავლეთ, გვეუბნებოდნენ, რომ თქვენ ალბათ გულისხმობთ
აქედან გამომდინარე სხვადასხვა სექტები იქნებოდა, თქვენ ალბათ გულისხმობთ ერთ ღმერთს, მაგრამ მის სხვადასხვა გამოვლენებას. თქვათ როგორც მზე არის ერთი, მაგრამ სხვადასხვა სახით ხედავთ ხო სიმრგვალე, სინათლე, სითბო. მაგრამ ერთი ღმერთია, მაგრამ გამოვლინება, ძალა სხვადასხვა. ქრისტიანები ამას უარყოფდნენ, თავისთავად ცხადია. ისინი გვეუბნებოდა, რომ თქვენ ალბათ გულისხმობთ სამ ღმერთს, როგორც ზუსტად ერთნაირ ღმერთს, მაგრამ სამ ღმერთს. ჩვენ ვეუბნებოდით, რომ არა, ესეთი არ არის. ისინი გვეკითხებოდნენ, თქვენ რას გულისხმობთ? ჩვენ ამბობდით, ღმერთი ერთია, ბუნებით, მაგრამ პიროვნულად არის სამი. ანუ ჩვენ გვწამს არა ერთი ღმერთი, ან სამი ღმერთი, არამედ სამერთიანი ღმერთი შეიძლება ასე ითქვას. ეს არის გონებისათვის მიუწვდომელი, მაგრამ სამაგიეროდ არის გონებისათვის მიუწვდომელი. რომ ღმერთი ერთია, ბუნებით და პიროვნულად სამი, სამაგიეროდ აი ამ განსაცვიფრებელი და ღვთაებრივი დოგმატიდან გამომდინარეობს ორი მნიშვნელოვანი რამ. პირველი, სამყაროში არ არსებობდა ცნება პიროვნებისა. არსებობდა ცნება ინდივიდისა, პერსონა, თქვათ ინდივიდი, მაგრამ პიროვნება როგორც განუმეორებელი რამ, რომელიც ბუნებით არსებობს, მაგრამ ბუნებაზე არ დაიყვანება, ეს მხოლოდ და მხოლოდ ქრისტიანობამ მოგვიტანა. გარდა ამისა, სამყაროში არ არსებობდა ის ულამაზესი და უმშვენიერესი რელიგიური, თქვათ თუ გქნებოდ ფილოსოფიური ცნება, თეზისი, რომ ღმერთი არის სიყვარული. ეს მხოლოდ და მხოლოდ ქრისტიანობის საკუთრებაა და იგი უშუალოდ გამომდინარეობს აი ამ ღვთაებრივი დოგმატიდან, რომ ღმერთი არის სიყვარული. რომ ღმერთი რომ არ იყოს სამება, ღმერთი აღარ იქნებოდა სიყვარული. ეს მრავალი რამიდან ჩანს. ერთი მაგალითად, რატომ არ არის არც ერთ რელიგიაში მსგავსი რამ? ჩვენ ვიცით, რომ ყურანი მე-6 საუკუნეში დაიწერა. ყურანი დამწერმა მუჰამედმა ძალიან კარგად იცოდა ბიბლია როგორც ძველისი ახალი აღთქმა. იგი წერს, რომ ღმერთი სამართლიანი და მოწყალია, მაგრამ არსად წერს, რომ იგი ღმერთი სიყვარულია. რა თქმა უნდა, მისთვის მომგებიანი იქნებოდა ადამიანებს შევხედავთ, რომ დაეწერა ღმერთი სიყვარულია, ამიტომ ადამიანს განსაკუთრებულად განაწყობს კონკრეტული რელიგიისადმი. მან ეს ვერ დაწერა, იმიტომ რომ ღმერთი არის სიყვარული, უშუალოდ გამომდინარეობს ქრისტიანული ღვთისმეტყველებიდან, რომ ღმერთი არის სამება. ღმერთი არის ერთი, მაგრამ იგი არ არის მარტომყოფი. მარტომყოფი არსება შეუძლებელია იყოს სიყვარული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ესე იგი, ჩვენ ნახეთ, რაც ხედავთ, ჩვენ სამყაროს საწყისი არის რა ღმერთი და სამყაროს საწყისი იწოდება რა სიყვარულად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. უბრალოდ ღმერთი სამყაროს საწყისი არის რა ღმერთი, ჩვენ ვამბობთ, რომ სამყაროს საწყისი არის რა ღმერთი და რადგან ღმერთი სიყვარულია, სამყაროს საწყისი არის სიყვარული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი მაგალითად, ისლამის მიმდევრები ამბობენ, რომ ღმერთი არის სამართლიანი. აქედან გამომდინარე, საწყისი არის სამყაროსი და ღმერთი, ესე იგი სამყაროს საწყისი ყოფილა სამართლიანობა. ახლა ჩვენ თითქოს რომ ამას შევხედავთ, შეიძლება მოგვეწონოს ერთ-ერთი რომ რა კარგია სამყაროს საწყისში რომ სამართლიანობაა, მაგრამ თუ კარგად ჩავფიქრდებით, ჩვენ ადამიანებს ცოდვილებს ეს არ გვაწყობს. იმიტომ რომ სამყაროს საწყისი რომ სამართლიანობა იყოს, ჩვენ დიდი ხნის დაჟილებები ვიქნებით ჩვენი ცოდებისა გამო. სამყაროს საწყისი არ არის სამართლიანობა, სამყაროს საწყისი არის სიყვარული და ამაში უდიდესი განსხვავება და ეს არის ქრისტიანობის მონაპოვარი. ქრისტიანობამ მოგცა ჩვენ გვაჩუქა ჩვენ ეს სიბრძნე, რომელთაც ჩვენ სასვევთ და რომლითაც ჩვენი იმედი იკვებება. ზე ღმერთი არის დაუსაბამო ღმერთი. იოანე მახარებელი 4-ჯერ ამბობს, პირველთაგან იყო სიტყვა და სიტყვა იგი იყო ღვთისათანა და ღმერთი იყო სიტყვა იგი. მოკლედ, მე მის თქმა მინდა რომ თუმცა იოანე მახარებელი რამდენჯერმე ამბობს, რომ სიტყვა არის იყო და არის მარადიული ღმერთი, ამასთან თანაარსი, მიუხედავად ამისა, დღევანდელი იეჰოვას მოწმეები, მსგავსად ძველი წვალებლებისა, ისინი ამბობდნენ, როგორც არიოზელები მაგალითად, ხო? ამბობდნენ, რომ ზე ღმერთი არ არის ღმერთი. იგი იყო დრო, როცა არ იყო ზე ღმერთი, თუმცა იოანე მახარებელი მრავალგზის გვიმეორებს, რომ იგი მარადიული ღმერთია. იმიტომ რომ მამა, მარადიული მამაა. იგი ყოველთვის მამა არის და ზე ღმერთი ყოველთვის ზეა და სულიწმინდა ყოველთვის არის მამის წიაღში გამოსული. ეს არის მარადიული ღმერთი და ღმერთში არ არის არანაირი ცვლილება. და აგრეთვე არის განსაცვიფრებელი კიდევ ის, რომ ზე ღმერთი, რომელიც სიტყვათ იწოდება, რომელიც სამყაროს შემოქმედად იწოდება, სამყაროს შემოქმედია შეიძლება ასე ითქვას, მამა მინება და ძემ შექმნა. აი ჩვენ ბიბლიაში ვხედავთ რავალზის თქვა, როცა თქვა ღმერთი სამყაროს ქმნის, აი ამგვარი სიტყვები წერია და თქვა ღმერთმა იქნა ნათელი. ნახეთ, თქვა ღმერთმა იქნა ნათელი. ანუ სიტყვა მონაწილეობს აქაც, აქ ფარული მინიშნება იყო, თქვათ, რომ ზე ღმერთი ქმნის სამყაროს. და როდესაც სამყარო შექმნა და სამყაროს გვირგვინი ადამიანი დაეცა, ზე ღმერთი, რომელსაც უყვარს სამყარო და უყვარს მისი ქმნილება ადამიანი, მოდის ადამიანად, იღებს ადამიანურ ბუნებას. აქაც კვლავ ერთი რამ სასწაული ხდება, ზე ღმერთი პიროვნულად, ღმერთი, რომელსაც ღვთაებრივი ბუნება აქვს მამასთან და სულიწმინდასთან ერთად, იღებს
ადამიანურ ბუნებას, ანუ რას? ადამიანურ ხორცს, ადამიანურ სულს, მაგრამ არა ადამიანურ პიროვნებას. ანუ იესო ქრისტე არის ბუნებით ადამიანის სული, ხორცი და სულით, ბუნებით ღმერთია, ასე იმიტომ ზე ღმერთია, მაგრამ პიროვნულად იგი მხოლოდ ღმერთია, ზე ღმერთი. ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და სასწაული, იმიტომ რომ რატომ? როცა ჩვენ ვეხებით ადამიანს ნებისმიერს და თქვათ ვტკენთ ხელზე, ჩვენ ვამბობთ, რომ პიროვნულად ამ ადამიანს ტკივ. ანუ ესე იგი, როცა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ პიროვნულად იესო ქრისტე ადამიანი არ ყოფილა, არამედ იგი არის ზე ღმერთი, ანუ მისი ადამიანური ბუნების მიღმა პიროვნულად ღმერთი დგას, ჩვენ ვაყენებთ იმ რეალობის წინაშე, რომ ჩვენ რასაც უკეთებდით მას, როგორც ადამიანს, უკეთებდით ღმერთს უშუალოდ სამყაროს შემოქმნას. ეს არის განსაცვიფრებელი, შემაძრწუნებელი რეალობა, რომლის დატევა ადამიანს შეუძლებელი ადამიანს დაეტიოს, ამიტომ უფალი მოციქულებს ნელ-ნელა აწვდიდა ამ საიდუმლოებას და საბოლოო ჯამში ეს დასრულდა თომა მოციქულის აღიარებით, უფალი ჩემი და ანუ ადამიანურ ბუნებას თაყვანი მისას და ღმერთი ჩემი, ანუ მის ღვთაებრივ ბუნებას თაყვანისა. მე-14 საუკუნეში ცხოვრობდა ბიზანტიის იმპერატორის მრჩევლის შვილი გრიგოლ პალამა, რომლის მონასტერში წასვლა მთელი თავისი ოჯახი მოხიბლა. დედამისმა ძმებმა, დებმა და მისი ოჯახის მოსამსახურებმაც კი დატოვეს ყველაფერი, რაც ეკუთვნოდა და წავდნენ მონასტერში. მამა ბავშვობაში გარდაეცვალა, გრიგოლს ძალიან რთულ პერიოდში მოუხდა ცხოვრება. მე-13 საუკუნეში დასავლეთში ჩამოყალიბდნენ ახალი ძლიერი სახელმწიფოები: საფრანგეთი, ესპანეთი, ინგლისი, გერმანია და სხვა. ისინი რომის პაპს ემორჩილებოდნენ და განდგომილნი იყვნენ მართლმადიდებელი ეკლესიისაგან. მე-14 საუკუნეში ბიზანტიის იმპერია თურქეთის სულთნის შემოსევისგან დაინგრა და მისი უკანასკნელი დღეების პერიოდი დადგა. დასავლეთ ევროპაში დაიწყო ხელოვნების, ლიტერატურისა და ფილოსოფიის აყვავების ხანა, რომელსაც რენესანსს უწოდებენ. ისევ აღმოჩენილი იქნენ ძველი ფილოსოფოსები. ამ ფილოსოფიის გატაცების გამო ბევრი განათლებული ადამიანი განუდგა ქრისტიანულ მოძღვრებებს და საუბარი დაიწყეს უჩინარ ღმერთზე. ამის საპასუხოდ მართლმადიდებლური მოძღვრების დასაცავად გამოვიდა წმინდა გრიგოლ პალამა. იმ დროსთვის გრიგოლი უკვე დიდი ხნის წასული იყო წმინდა ათონის მთის მონასტერში. შემდეგ ის ხელდასხმული იქნა მუდრად ბოლოს კი თესალონიკის ეპისკოპოსად. მისი მყარი მართლმადიდებლური პოზიციის გამო იგი თავდასხმას განიცდიდა. წმინდა მამაც ბრალსდებდნენ ერისში, აიძულებდნენ უარიეთთა მის მოძღვრებაზე. ამწყუდებდნენ ციხეში, ათავისუფლებდნენ და ისევ უჭერდნენ. საბოლოოდ გამართებული იქნა საეკლესიო კრების მიერ, მაგრამ სწორედ მაშინ, როცა თესალონიკში ბრუნდებოდა გემით, შეიპყრეს თურქებმა და მონად გაყიდეს. მხოლოდ რამდენიმე წლის შემდეგ გაათავისუფლეს იგი მეგობრებმა. ათონის წმინდა მთაზე გრიგოლი განსაკუთრებულ შინაგანი ლოცვით მდუმარებას დაეუფლა, რომელსაც ბერძნული სიტყვით ისიხიას უწოდებენ. ამ სიჩუმის შენარჩუნებას ათონელი ბუნები ყოველთვის ცდილობდნენ, რადგან მათ უნდათ მუდმივი შინაგანი ლოცვისთვის მიიღწიათ. ასეთი ლოცვით ისინი ჭეშმარიტად განიცდნენ ღმერთთან სიახლოვეს, ხედავდნენ მის განსაკუთრებულ სხივს. წმინდა გრიგოლ პალამამ გვასწავლიდა, რომ არავის შეუძლია ნახოს ღმერთი მისი არსით, მაგრამ ღმერთი თავის თავს მოქმედებაში ავლენს. მის ძეში, იესო ქრისტეში მიიღო მან ადამიანური ბუნება და ამით გაგვიხსნა გზა ღმერთისკენ. ლოცვაში, საეკლესიო საიდუმლოებაში ჩვენ მეზიარებით გვერდდებით ღმერთს და ვიღებთ მისი წმინდა სულის წვენს. კურთხეული გრიგოლ პალამა გარდაეცვალა 63 წლის ასაკში 1359 წელს. ჩვენი გადაცემის სტუმარია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და თბილისის სასულიერო სემინარიისა და აკადემიის დოქტორი ქალბატონი რუსუდან წიქვაძე. ქალბატონი რუსუდან, თუ შეიძლება გვესაუბრეთ რელიგიათა წარმოშობის ისტორიის შესახებ. რელიგიის წარმოშობა შორეულ ისტორიულ წარსულს განეკუთვნება. ის ისევე ძველია, როგორც ადამიანი. ამიტომ შემთხვევითი არ არის, რომ რელიგიის არსებობა უშუალოდ ემთხვევა ადამიანთა არსებობის ისტორიულ ხანგრძლივობას და თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ დღემდე კაცობრიობა არ იცნობს ადამიანთა არც ერთ მოდგმასა და თაობას, მათ შორის არც პირველყოფილ საზოგადოებაში რელიგიურობის გარეშე. ძალიან ხშირად ეს ფაქტი
იწვევს კითხვას იმასთან დაკავშირებით, რომ ხომ არ არის რელიგიური გრძნობა თანდაყოლილი გრძნობა ადამიანისათვის. თუ კი დღემდე არ აღმოჩენილა თაობა, რომელსაც არ ექნებოდა რელიგიურ შეხედულებათა სისტემები, იქნებ მართლაც თანდაყოლილია რელიგიურობა ადამიანისათვის. ცხადია, ღვთისმეტყველებაში ამაზე დადებით პასუხს მივიღებთ, რომ თანდაყოლილია რელიგიურობა. მეცნიერებამ შეიძლება უარყოფითად უპასუხოს, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ერთადერთი ცოცხალ არსებათა შორის არის ადამიანი, როგორც უნიკუმი, როგორც უიშვიათესი არსება, რომელსაც გააჩნია რელიგიურობა. ეს მეტყველებს იმაზე, რომ ადამიანში უკვე არის თავისთავად მოცემული მიდრეკილება უზენაესისაკენ, სრულყოფილებისაკენ, სრულქმნილებისაკენ და ეს უზენაესი, სრულყოფილი და სრულქმნილი არის მხოლოდ ღმერთი. სწრაფვა ადამიანისა ასეთი სისულისაკენ და სრულყოფილებისაკენ უკვე თავისთავად მეტყველებს ადამიანთა იმ შინაგან უნარებზე, ნიშანთვისებებზე, ჩვევებზე, რომელიც მას ჩამოუყალიბდა თავისი არსებობის ძალიან ხანგრძლივი ისტორიის მანძილზე და იმ უნარზე, რომელიც მას სწორედ უფლისაგან აქვს ბოძებული. ძალიან ხშირად აღნიშნავენ, რომ რელიგიურობა ეს არის ღვთის უდიდესი მადლი ადამიანებზე გადმოსული. საქმე ის გახლავთ, თუ როგორ განვითარდება ადამიანში ეს ნიჭი, ეს უნარი და რა ხარისხით შეძლებს ცალკეული პიროვნება, ცალკეული ადამიანი ამ სრულყოფილებას და მისვლას. ამიტომ, როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ რელიგიების მრავალფეროვნებაზე, ეს დიდად არის დამოკიდებული ხალხთა შინაგან განვითარებაზე, ცალკეულ პიროვნებათა შინაგან სურვილებზე, უნარებზე, მისწრაფებებზე და ასე შემდეგ და ამასთანავე მთლიანად კაცობრიობის განვითარების ხარისხზე, რამდენად აქვს მას სურვილი იყოს ჭეშმარიტებასთან. ყველა ეპოქა განსხვავებულ დამოკიდებულებას აყენს რელიგიის ფაქტორისადმი, მაგრამ თავისთავად ის მომენტი, რომ ადამიანს აქვს მიდრეკილება სწორედ ესოდენ ამაღლებულისაკენ, უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ღმერთი ყოველთვის არის ადამიანთან, ეს ჩვენ არა ვართ ყოველთვის ღმერთთან. ისტორია ხანგრძლივობის თვალსაზრისით თუ რა საკის არის რელიგია, სულად გარკვევით შეიძლება ამაზე პასუხი გაეცეს, რომ არის იმასაგის, რა საკისაც არის ადამიანი, რომელიც არ ექვემდებარება შექმნის ფაქტორს, მას არ აქვს დასაბამი და აქედან გამომდინარე არ აქვს არც დასასრული. უფალი იყო ყოველთვის, მაგრამ ადამიანები არ ვიყავით ყოველთვის. და სწორედ იქედან გამომდინარე, რომ ადამიანი არის ღმერთის შემოქმედება, არის მისი ხატება და არის მისი მსგავსება, მეტყველებს სწორედ იმაზე, რომ ერთადერთი ვისკენაც ყველაზე მეტად უნდა ქონდეს ადამიანს სწრაფვა, უნდა ქონდეს სწრაფვა უფლისაკენ, რათა მიახლოს მას, რათა ესიაროს ის აბსოლუტურ ჭეშმარიტებას. თქვენ კითხვაზე პასუხის გასაცემად უპირველესად საჭირო გავარკვიოთ თვითონ რელიგიის ბუნება რაში მდგომარეობს. თვით სიტყვა რელიგია ლათინური წარმოშობის არის, ის ძველ რომაელებთან გაჩნდა. ლაქტანციუსი, ციცერონი, მოგვიანებით ნეტარი ავგუსტინეც, როდესაც ახასიათებდნენ რელიგიას როგორც გარკვეულ ფენომენს, მის ცნებაში უპირველეს ყოვლისა დებდნენ ისეთ გაგებას, როდესაც სახელზე გვაქვს კავშირი. კავშირი ადამიანსა და ღმერთს შორის, რომლებიც ვლინდება სრულქმნილებაში, სრულყოფილებაში და რაც ყველაზე მთავარია მოწიწებაში, მოგზალებაში და სიყვარულში ადამიანების მხრიდან უფლისადმი. სხვადასხვა ხალხები, სხვადასხვა გეოგრაფიულ არეალში მცხოვრებნი სხვადასხვა გზით მიდიან უფალთან.
და იქიდან გამომდინარე, რომ მათ აქვთ განვითარების სხვადასხვა სტადიები და საფეხურები, ბუნებრივია, რომ კაცობრიობის ერთბაშად მისვლა ჭეშმარიტებასთან თანამედროვე პირობებში მით უმეტეს იმ დროიდან მოკიდებული, როდესაც ადამიანი გამოვიდა სამოთხის ბაღიდან თავისი ცოდვად დაცემის შედეგად, ცხადია, ერთად და ერთბაშად ეს ვერ მოხერხდება. თუ რა როლს ასრულებს რელიგია კაცობრიობის ისტორიაში და საერთოდ სახელმწიფოების ისტორიაში, ერების ისტორიაში, აქ ძალიან გულდასმით შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფოთა ჭკვიანი მეთაურები ისტორიულად, როგორც არის ცნობილი, ყოველთვის ეფექტურად იყენებდნენ თავის ქვეყანაში მოქმედ რელიგიას, თავისი ქვეყნის, თავისი ხალხის და თავისი სახელმწიფოს გასაძლიერებლად. რელიგია ერთგვარად გარკვეულ მსოფლმხედველობათა სისტემასაც წარმოადგენს და როდესაც მსოფლმხედველობაში პასუხი უნდა გაეცეს იმას, თუ რა არის სამყარო, ვინ ვარ მე, ანუ კონკრეტული ადამიანი, როგორია ჩემი როლი და ადგილი ამ სამყაროში, რის გაკეთება შემიძლია მე, ბუნებრივად დგება საკითხი იმასთან მიმართებაში, თუ რელიგია როგორ შეიძლება გამოყენებული იქნეს ქვეყნის და ხალხის ცხოვრების ნორმალური ურთიერთობების საკეთილდღეოდ. ქრისტიანობა, როგორც ყველაზე მეტად დაფუძნებული მსოფლიო რელიგიებისაგან კასტმოყვარეობაზე, ჰუმანიზმზე, გახდა მსოფლიო რელიგია. სხვა შორის, მსოფლიო რელიგიებს შორის უნდა ითქვას, რომ ბუდიზმი არის ერთადერთი რელიგია, რომლის გავრცელებასაც სისხლის ღრა არ ახლდა თად. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქრისტიანობის გავრცელება სისხლის ღრა ახლდა არა. ეს მისი მოძღვრებიდან კი არ არის გამომდინარე, მაგრამ იმდენად ჭეშმარიტ მოძღვრებას წარმოადგენდა თითო ქრისტიანობა თავისი არსით, რომ მის დაცვას ათასობით და 100,000-ობით ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ესე იგი, ქრისტიანობა როგორც ყველაზე ახლოს მდგომი ჭეშმარიტებასთან, ყოველთვის განიცდიდა წინააღმდეგობებს, თავდასხმებს ადგილობრივ ხელისუფალთაგანაც, სხვადასხვა ცოდნის სისტემებისაგანაც, ფილოსოფიისაგანაც, პირობითად შეიძლება ამის თქმა, და რა თქმა უნდა, იმ გაბატონებული ძველი რელიგიური ფორმებისაგანაც, რომლებსაც აბსურდა დისტოპიის ავანსებიდან ჩამოსვლა. ხელისუფლება ყოველთვის უნდა იყოს დაინტერესებული, რომ თავის ქვეყანაში გაბატონებული რელიგია, რომელიც არის, დაიცვას კანონის ფარგლებში. თვითონ ერის ცხოვრებაში რა როლს შეიძლება ასრულებდეს ისტორია, ამის მაგალითად საქართველოში გვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ, რომ ქართველი კაცისათვის ქრისტიანობა და კერძოდ მართლმადიდებლობა ეს არ არის მხოლოდ ღმერთის რწმენა. ეს არის ჩვენი ცხოვრების წესი, ეს არის ჩვენი არსი თვითონ ქართული სულიერებისა, ქართული ყოფიერებისა. ეს არის ჩემი კულტურა. ამაზე არის აღზრდილი მთელი ქართველი ერი ისტორიულად. ამაშია ჩართული ჩვენი კულტურული ტრადიციები, ჩვენი წესშეულებები. ეს არის ჩემი ლიტერატურა, ჩემი ხელოვნება, ჩემი არქიტექტურა. ეს არის ყველაფერი. ის, რასაც ჩვენ ვეძახით, აი ქართულს, ქართულ ცნობიერებაში მყოფს და ქართული ყოფის გამსაწვევს. სამშობლო დავით აღმაშენებლის გალობანი სინანულისანია, დემეტრე მეფის შენხარვე ნახია, პაატა სააკაძია, ქეთევანის და შანთული მკერდია, თამარის გვირგვინი და ვეფხვის ყაოსანია. იქნებ აზია სამშობლობა დააკვირდი თუ დაბლარია, და ჯოქირმა უნდა დააკრიფო თუ მაღალია, ცაში ხელება ხრობილმა, ორთავე საოცრად გავს ლოცვას. ლოცვა კი ისი არაფერს არ უხდება, როგორც სამშობლოს, წერს ნოდარ დონბაძე. დღეს კი ღვთის სიყვარული საკუთარი თავის ამსახურზედ გავცვალე დაუნდობლად, დაღმერდა კარგულები, ბრმად დავეხეტებით ცოდის კლდეღრეში, გათითოკაცებულ ერს მოგვიწოდებს უფალი. სადახარ ადამ, გულში იმ შვენიერ ადგილს ეძებს, სადაც სულია,
ჭეშმარიტებით ნასაზრდოებით და დედა ეკლესიაში გამოზრდილი. ყოველდილი ჩემ სულს მზისხივი თუ არ შეხვად აღამდები და ეს მზისხივი ლოცვა ჯვარცმული მაცხოვარია და ის მადლია, რომელიც უთისოფლის ზრუნვით დამშვრალ მოდგმას სიყვარულში აძლებინებს. კარგად ჩანდებოდეთ. Samiata Serzemedi